იანვარ-თებერვალში მსუბუქი ავტომობილების იმპორტი 4 მილიონი დოლარით გაიზარდა. Კერძოდ, სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, მიმდინარე წლის გასულ ორ თვეში ავტომობილების იმპორტმა 66 მილიონ 900 ათასი დოლარი შეადგინა, მაშინ როცა გასული წლის იანვარ-თებერვალში ეს მონაცემები 62 მილიონ 900 დოლარი იყო. ამასთან აღსანიშნავია, რომ საქსატის ცნობით საანგარიშო პერიოდში მსუბუქი ავტომობილების სასაქონლო ჯგუფი უმსხვილესი საიმპორტო საქონლის ათეულში მესამე ადგილს იკავებდა. შეგახსენებთ, რომ 2017 წლის იანვრიდან საგადასახადო კოდექსში შესული ცვლილების თანახმად გარკვეული კატეგორიის მსუბუქ ავტომობილებზე აქციზის გადასახადი გაიზარდა. მარჯვენა საჭიანების შემთხვევაში გასამმაგდა, ჰიბრიდული ავტომობილების შემთხვევაში კი შემცირდა.